მოკლედ აპირებენ სასკოლო მულტიპროფილური ფესტივალის ჩატარებას. აგერ მზია, აგერ მუსიკა, ეს ბავშვებს არიწვიან ტაშფანდურზე უორს. გავარკვიოთ, ვინ რა გაიგო. ხელაშვილი. დიახმას. ფაიმე არ არსებობს. დარწმუნებული ვარ მოგეწონათ. ბატონო? თაიგული. ვინ ბრძანდებით? იმ მომენტში მეგონა რომ აღარ მიყვარდი. მურჩა გადადინა. მოც. აი მეbatim დამაგვიანდა. აუ ხო, ძალიან. ნუ დიდი შანსები არც მანამდე ქონია, მაგრამ ეხლა საერთოდ. აუ შანსო ესე ხარ? ესე როგორ? ტანჯვაში. აუ ხო, რა ნეტა დროზე გეთქვა. ეხლა პროსტა ისე თუ ხარ ხოლმე სიტუაციაში გზნობთავს რომ რავი. უმაშო რა საყვარელი ხარ? დაუთმობდი ხა? გოგო აბა რა, პროსტა შეხედე რა საყვარლები არის. ხო მაგარია. ქვედა ფოტოში ძალიან მაგარი ხარ. ფასახე გონა და ამუღამ. ხანი აქვს ვერ და ფიქრობ ზარი დავრეკო თუ არა. შეიძლება რა შემოვიდა? ორი წუთი. მოკლედ არ ვიცი ხა ჩემ ბოდიშ საზრი აქვს თუ არა, მაგრამ მართლა ვერ ვფიქრობდი რომ მანჩა ჩემ ნათქვამს ესე გამოიყენებდა. შენ არაფერ შუაში არ ხარ. სიმართლე თუ გაინტერესებს, არც მანჩოზე არ ვარ გაბრაზებული. ხო და სულ ყოველად ნიკო. ჩემი და მანჩოს ბრალია, უფრო სწორად ჩემი. არ ვიცი შენ რა გითხრეს, მაგრამ ეგ ვაფშე საიდუმლოც არ ყოფილა, არაფერი არ იყო. უბრალოდ სალომე მითხრა, რომ მე მგონი ნიკო ისე აღარ მიყვარს, როგორც ადრე მიყვარდა. ხო, და უნდა დავშორდეო, ხო? არა, არ უნდა დავშორდეო. უბრალოდ ცოტახანი მინდა რომ ცალცალკე ვიყოთო. ხო და ზუსტად ეგ არის პრობლემა. მე რატო არ მითხრა, იქნება გამეგო და ვიცდიდი, რა ვიცი, არ ვიცი. აპირებდა. მართლა აპირებდა, თან ზუსტად იმ დღეს. რა ვიგე რომ ამ ავარიის დღეს ვერ მოასწრო, მაგრამ მე ანამ ბინას რატო ვეძებდი? თან რატო მატყუებდა, მიყარხარო რატო მე უნდა? იმიტომ რომ მართლა უყარხარ. და ეხა უკვე იმასაც მიხვდა რომ შენთან დაშორება საერთოდ არ უნდა და ეგ თუ იმას ფიქრობს რა ჩემთან ვალშია, ხო? ეგ გამოდის რომ საერთოდ არ მისრობს და ეგ კიდე უფრო ნერვებს მიშლის. იცი რა ბედნიერი იყო ბინას რო ეძებდით. მართლა ერთად ვიზრდებით მე და სალომე და ეგეთი ბედნიერი არ მინახავს არასდროს. ხო, მაგრამ მე არ მესმის, რა უნდა გავაკეთო სარომელო ბედნიერი იყოს ესე შიგადაშიგ ციხეში ჩავჯდე ხოლმე? ო პატარა ბავშვით რატო იქცევი ნიკო? შენ არ ხონია ეგეთი მომენტი როცა ვერ ხვდები ადამიანი მართლა გიყვარს თუ უბრალოდ შეეჩვია? არ ვიცი ხე, მინდა დაიჯერე. მინდა არა. მაგრამ ეგეთი არც ერთი წამი არ მქონია.
აპატიემზია გალოდინე. მოკლედ ზია. ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია ქალაქის მასშტაბით. აპირებს მრავალპროფილური სასკოლო ფესტივალის ჩატარებას. ა, კი, ვიცი ეგ ფესტივალი. ხო, ძალიან კარგი. ძალიან კარგი, ესე იგი, იცი რომ ამ ფესტივალს მუსიკალური მიმართულებაც აქვს. ბევრი ვიფიქრე, ვინ შეიძლება და შემეწუხებინა ამ ამბავზე და შენზე უკეთესი ვერავინ ვერ ვიპოვე. შენ და დამეხმარო. ერთად შემოდიდი მადლობა. აი, რას ამბობ რა. რა საჭირო ამდენი მადლობა. უბრალოდ ვიცი რომ შენზე კარგად ამას ვერავინ ვერ გააკეთებდა. მე ჩემს გაკვეთილებს მოვახმარ და გაკვეთილების შემდეგაც დავრჩები. და დრო რამდენი გვაქვს? ძალიან ცოტა, ფაქტურად ერთი თვე, ერთი თვე. არა, უშავს შაბათ კვირასაც ვიმუშავებ. არა, არ არის საჭირო. არა, ნუ გაჩნია რისი გაკეთება გინდა. რა ვიცი ახლა იცი. ოლივერის არია მეტრიალებს თავში. ოპერა? მიუზიკლი. თანაც ზუსტად სასკოლო ასაკისთვის. არა, არა, ბავშვები ვერ შეძლებენ. კარგით, დაპროფომარცადოთ. აი, ბეთჰოვენი. მეცხრე სიმფონია. არა, შესანიშნავია ბეთჰოვენის სიმფონია გიჟდები მაგაზე მეც, მაგრამ ვერ შეძლებენ ბავშვები, თან კიდე ამდენი დრო არ გვაქვს. რამე უფრო მარტივი როცადო. გოგონათა გუნდი ხომ არ გავაკეთო? შესანიშნავია. 30 გოგო. წარმოიდგინე. გამოდიან სცენაზე, იშლებიან, მერე მწერლის შედგებიან და აკაპელას მღერიან. ა? ზია, გაკეთოზე არ დაგაგვიანდეს შენ. მე გავიქცე. მერე გნახავ და გავაგრძელოთ. ვერთო რა დავაშავე. მე რა ამსავნებს? რამე cosplay მაინც ჩართა. გინდა გარეთ გავიდეთ. უანკა მეზარება. ხოდა ნუ გეზარება. ყველა ფსიქოთერაპევტი ამბობს რომ სტრესის დროს უნდა ვიყოთ ჰაერზე. ფანჯარა ხო ღია მაქვს. ვემე საყვარელო, ფანჯარა რო შველოდეს პენელოპა კროსი ვერ გააყებდა? მე შენ ინსტაგრამზე სტორებს განახებ. ეგ და თავისი ქმარი საათობით ფეხში შველები დადიან პარკში. საიდან იცი პენელოპა კროსზე ესეთი რაღაცები? მეგობრები ვართ ინსტაგრამზე. აი ხო წამოვაღონ ფეხში შველო ვერ ვირბენ. აუ კიდე ველოსიპედებით ვისეირნათ? ეგე ძალიან მაგარია სტრესის დროს. და მაგით რომ ვარ სკოვიხსნი სტრესს. ვაიმე, ანჯელინა და ბრედი როდა შორტნენ? ანჯელინა მაგან გამოიყვანა და სხვათა შორის ბრედი გალოთდა. საწყალი. ნუ ხა არაფერი ისეთი სერიოზული. როგორც ვთვის შერიგებას აპირებენ. ყოველ შემთხვევაში ოჯახში იყო მისოლე. აი და მაგით გეუბნები, ნუ ნერვიულობ თქო. გადაულის, მე ხვდება რომ უყარხარ, გიყვარს და მოვა. ვაიმე, სალომე, იმდენი ისტორია მაქვს, ნანახი და გაგონილი, და შორდებიან, მერე შერიგდებიან, კარგი რა. ნუ არ ვიცი, ანკა ორი დღე ტელეფონი გამართული აქვს და ვერც ურეკავ რომ აუხსნა ვაფშე რა მოხდა. კიდე სამსახურში დავადგეთ. მეც გამოყვები. გაგიშდი. ხა წარმოვიდგინე მე და შენ ველოსიპედებით რომ დავადგეთ ნიკუშას სამსახურში. რა სტორის დავდებთ ინსტაგრამზე. მე ძახtilde კავდონია. მოდი ნანა. შემოდი. რა ხდებოდა კონფერენციაზე? რა ვიცი, კარგად ჩაიარე, კმაყოფილი ვარ. ძალიან კარგი. ნანა, სიმართლე გითხრა, გაკვირვებული ვარ. რამე არასწორად გავაკეთე? არა, სასიამოვნოდ გაკვირვებული. შენი როგორც პედაგოგის პროფესიონალიზმში დარწმუნებული ვიყავი, მაგრამ ასე უცბად თუ გაერკვეოდი ეს სკოლის სტრუქტურაში, ნამდვილად არ მეგონა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მიხარია, რომ არჩევანში არ შემცდარ ვარ.
მართლა რატო დაგიძახე, იცი რა მაინტერესებს ელექტრონულ ჟურნალთან დაკავშირებით? საპილოტე კლასი ხوار შეგირჩევი. კი, შევარჩიე და უკვე სამინისტროშიც გადავაგზავნე. რა ვიცი რომ მითხარი, შენ გადაწყვეტე, ამიტომ აღარ შეგითანხმე. ხო, რა თქმა უნდა, ესე უნდა მოქცეულიყავი. თან თვითონ სამინისტრო ძალიან გვაჩქარებდა. მოკლედ ეს მაინტერესებდა ჟურნალის ამბავი და თუ რამე შეკითხვა არ გაქვს, შენ აღარ მოგაცხ. არა, შეკითხვა არ მაქვს, მაგრამ რაღაც მინდოდა მეთქვა და კარგია რომ დამიძახე. მოკლედ გუშინ ჩემთან იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციიდან. ერთხელში აპირებენ სასკოლო ფესტივალის ჩატარებას. მოეშვი რა, უთხარი ამ ეტაპზე არ შეგვიძლია თქო. ესენი ყოველ წელს დადიან ჩვენთან. შეიძლება ძალიან კარგი ფესტივალი, არაფერი არ მაქვს საწინააღმდეგო, მაგრამ აი ამ ფესტივალისთვის მზადება დიდ დროს წაგვართმევს. სკოლა დავარეგისტრირე უკვე. უი. როგორ ესე ყველასთან შეთანხმების გარეშე? რა ვერ წარმოვიდგენდი თუ რამე პრობლემა შეიქმნებოდა. ეს ლაპარაკობ ნანა. ვინ გააკეთებს ამ ყველაფრის ორგანიზებას? ბავშვებს ვინ შეარჩევს? ან საერთოდ რომელ საკონკურსო კატეგორიაში უნდა გავიდეთ? მუსიკაზე დავრეგისტრირდით. მუსიკა? შენი ძი მუსიკა შეიძლება კონკურსია და სხვა სკოლებს რამხელა გამოცდილება აქვთ. ფიზიკა მაინც აგერჩია, ან მათემატიკა არ ვიცი მე. და ამ ყველაფერს ვინ უნდა უხელმძღვანელოს? მზია? არა, არა. მზიას ვესაუბრე და არა, მზია ამას ვეშინ. ხო და მაღაზე ვლაპარაკობ. შენ რა გონია, მე არ მინდა რომ ჩვენი სკოლა რაღაცეებში პირველი იყოს და მე წარმატებას მიაღწიოს. მაგრამ ადრეც ვთვლიდი და აი ახლაც ვთვლი რომ ამისთვის მზად არ ვართ. კი, აბსოლუტურად გეთანხმებით ყველაფერში. მე დღესვე დავრეკავ და ამოვაშლევინებ. არა, არა, არა. ეს კონკურსის დაწყებამდე დამარცხებას ნიშნავს. აბრა ვქნათ. ძალიან მომწონს აქაურობა. მიყვარს ისეთი ადგილები, სადაც მიდიხარ და იცი რა დაგხვდება. ხო, მეც ასე ვფიქრობ. იცი, ახლა აღარავინ არ დადის რესტორანში ერთდროულად რიზოტოსა და ჩაქაფულის საჭმელად. აი, ზუსტად. იცი, იდეაში მინდა რომ ეს რესტორანი იყოს განსაკუთრებული. მინდა რომ ერთი და იგივე ტიპებმა იაროს, უფრო მეტიც შეფმა იცოდეს ვის რა უყარს. Ну, მოკლედ გეგმები კიდე გვაქვს. ძალიან კარგი. იმედი მაქვს, რომ ყველაფერი გამოვათ, ან ესეთი სამზარეულო არც მინახავს არსად. ნამდვილად სამზარეულოში თანხა არ დაგვიზოგავს. ყველაფერი განსაკუთრებული შეიძინა თვითონ პაოლომ, ჩვენმა შეფმა. გეგმები დიდი გვაქვს, ნახოთ. ეთყობა კიდე საქაურობას. ალბათ ძალიან კარგია ესეთ ადამიანთან მუშაობა. ხო და მოგიწევს. მართლა? რა საყურველია თუ შენ თანახმა იქნები. აი მე რას ამბობთ, არც მიფიქრია, იმიტომ რომ გამოცდილება არ მაქვს. შენი გამოცდილება მოტივაციამ გადაწონა, ასე რომ ჯერჯერობით ასისტენტი იქნები. ძალიან კარგი. Ну, მოკლედ ორ კვირაში შემოგეხმიანები ამასობაში პაულოც ჩამოვა და დაგიკავშირდებ. ძალიან დიდი მადლობა. ნახვამდის. დროებით. კარგად. ალო. ნინი, ცუდ დროს ხომ არ გირეკავ? ლექციაზე ხომ არ ხარ? არა, არა, მითხარი, ხომ შტობა? ალექსანდრემ დარეკა. ვინ? აი მეც ყურებს არ დაუჯერე რომ მითხრა ალექსანდრე ვარ ჭანყვაძეო. ზუსტად ორჯერ გავამეორებინე. წარმოგიდგენია, თანახმა დედიკო, თანახმა. აი ასე დავმუნჯდი მეც. წესიერად მადლობაც ვერ გადავხადე. კარგი დედიკო, მიხედე საქმეებს. კარგი, გელოდები. კაი. რა? რა ვიცი, მე გული გავხარდა. ისე მომეკითხეთ რა ნახოთ. გიზმენთ? ხო, გამარჯობა. 15 წუთში შეგიძლია შემოხვიდე? მადლობა. ნანა, 15 წუთში შემოდი რა ჩემთან ოთახში. მადლობა. მოდი, მოდი დაჭექი. მოდი თამთა.
მოხდარამე? ეხლა ვაგეტყვი. მოკლედ ნანას ინიციატივით გადავწყვიტეთ, რომ წელს ჩვენმა სკოლამ პირველად მიიღოს მონაწილეობა სასკოლო ფესტივალში. დიახ. ანუ შეგიძლია დეტალურად აუხსნა? კი, კი, რა თქმა უნდა. მოკლედ თამთა ამ ფესტივალზე მრავალი კატეგორია, მაგრამ ჩვენ გადავწყვიტეთ მუსიკალური კატეგორია აღერჩია და უბრალოდ ადამიანი ვერ ვიპოვეთ, ვინც ამ ყველაფერს ორგანიზებას გაუკეთებს. სხვადასხვა შემი ბავშვების ოცნება იყო მუსიკალურ კონკურსებში მონაწილეობის მიღება. ხო, ცოტა ძალიან კარგი. აი ახლა გეძლება შანსი შენი ბავშვების ოცნების ახდენის. მე როგორც მახსოვს მუსიკით ხართ გატაცებული და ბენდშიც მღერით და საერთოდ აქტიურად ხართ ჩაბმული, ხო? ესე აქტიურად არა. Ну თქვენი კეთილი ნება თუ იქნება აქტიურად ჩაებმებით. დიახ, მაგრამ ინგლისურის მასწავლებელი რომ არის, ისე ხართ. არა, ეს ჩვენ მოგვანდეთ. მოკლედ ნანას აქვს გეგმა, როგორ უნდა დაალაგოს ეს ყველაფერი. ბევრი ვიფიქრეთ, როგორ უნდა მივაღწიოთ წარმატებას და გადავწყვიტეთ, რომ შევთავაზოთ რაღაც ახალი, ენერგიული, ახალგაზრდული და რაც თავარია, ეს ყველაფერი უნდა იყოს ყველასგან განსხვავებული. და აი ამიტომ ჩვენ ორის ინიციატივით ხარ შენ აქ. აბა, რას ფიქრობ? ჰაი, რა ვიცი. თანო რამდენადაც ვიცი, შენ ბავშვებთან არაჩვეულებრივად გამოდის ურთიერთობა. ფიქრობ, რომ ეს ფესტივალი შენზეა ზედგამოჭრილი? დიახ. არა, მართლა ძალიან საინტერესო. ხო და ასეთი ერთსულოვნებით მე მგონი ყველაფერი გამოგვიდა. ძალიან დაიღალე ძანგშია და პირველად დამბაძიე პაემანზე. კარგი, ნუ დამცემი რა, არ არის პაემანი ეს. უნდა გეთქვა საქმეა შეხვედრას თუ მეპატიჟებოდი და დრესკო ჩევიცვლით. ბაგა, ნუ მაიმუნო, მე მგონი ძალიან შარში ვარ და უნდა დამეხმარო. რატო რა ხდება? გახსოვს რეკლამის საწერაზე რო გითხარი, ნუცას გამოშვებაზე დირექტორმა მთელი ამბავი ატეხა. ხო, მაგრამ მე მახსოვს რომ ჯიგრულად დაშორდით ერთმანეთს. არა, კი, მაგრამ გაიგო რომ მღერით და რაღაცა სიმღერის კონკურსზე უნდა წარადგინო სკოლაო თუ სიმღერის კუთხითო. მოკლედ, რა მნიშვნელობა აქვს ბავშვები უნდა გავიყვანო კონკურსში? ხვდები რა დღეში ვარ? აუ, მე კიდე მეგონა რომ კიდე გატისკა და სკოლიდან გამოუშვა მეთქი. ხო და გაგა რომ გავბანძდები და ეგრე რომ მოხდება. ნახავ მე. რატო გავბანძდები? ნუ რა უკვე. აი რა პრობლემა არის შენ კიდე რა. აიყვანი რამდენიმე ბავშვი, ზოგი დაუკრავს, ზოგი იმღერებს და ეგ არის რა ბენდია. არაო, ბენდი არ გამოვაო, ვიკითხე და რთულიაო. არაფერი რთული არაა, პრობლემას მოქმნი ყველაფრისგან. აი, ხუთ ბავშვს, ინსტრუმენტები და აპარატურა კი მაგ და ეგაა რა. აი, ბავშვების არჩევაში დამეხმარები? კი, თუ არ მეჭუბები და რამე ისეთ შეუკეთავ, მეც რომ შევჭამო. აი, და სიმღერების არჩევაში? თუ ჯაზს არ მიაწვევი, კიდრაში დაგიხმარო. საჭმლის არჩევაში. აი ბიჭო, შენც გააკეთე რამე რა. აი წავედი მე ხელებს დაგვერ. мама, ხნეტე იყოფილიყავ რა, არ დამეგვიან, არ იცი მათ რა სუსაუდი. მე კიდე ვერაფერი ვერ გავაკეთე, ყველა მე დამცინო და იმ იდიოტ კაირინკამ კიდე ჩემ და შენ ჩათის ქვინი გამომიგზავნო. ნეტა დაგეხურა რა ეს ფეისბუქი. მგონა რომ დაუხურე. როგორ არ გაუტყდას ხვის მესიჯების წაკითხა არ მესმის რა? ის ივინკას გაუტყდა კი რა, არც დაუმალავს რომ წაიკითხა. ხა ყველა მეს უნდა დამცინოს, ხო? ო, კაი რა, დაგცინეს და გადაულით. ო, რა ზეკარო გოგოებო. მოიცა, გამოიცნობ. მაშო. მივხვდი. ძალიან ძნელია, ხო ესე? კაი რა, მაშო. ო, მართლა ძალიან მეწოდები რა. იცი რა ვიფიქრე? თორნიკე მან უნდა იცოდეს რომ ესე გაგიჟებით გიყავს. კაი, მაშო, შო გეყოფა რა? მოდი დავრეკავ და მოვიყვან და შეგძლე სიყვალს გამოუტყდა. მაშო, შეგიძლია რომ შემეშვა? გათიშე. კაი, მართლა ხო? მაშო, გათიშე. ეი, ქაჯო, რა საკეთებ? თაკო, რა შვები? მაშო. აი, მაშო.
გარაშე. აღარ გინდა და მე მე კი არა შენც გინდა ესა. აი. და ერთი არაკი თუ შეიძლება. ამაში არის შეჩი. იცი რა გამოდი? აბა. სი ასიყიდეს. ვიდეო. ადამიანი როცა კეთილია რა, ანუ რაღაც ჩათლახობას რო არ ელოდები რა. მაშინ დიდი ჩვენ მიზნებს გამოვაჩვენებს. აი ჩვენ მიზნები ხო რაღაც რაც გამოძრავებს. შეიძლება რაღაც ჩვენი ბიზნეს მისაღწევად ისეთი გავაკეთოთ სკოლისთვის. მაგრამ ჩვენ თავთან იყოს მართლა. ე მოგება. მანჩოს ადამიანებს რა. რა მანჩოს, რა მანჩოს. ბენოზი მაგრამ რა მეკითხებს. შეიძლება ვიცი მაგრამ სალომეო ჩემთან იმიტომ რომ რაღაც თვალში დაიჭირა. ერთი დენჯერ მოვიდა ცი რა. რომ ამბობი არ მივლის. მიტყდება მაგას. ხო? მაგას რომ დაშორებდა. სამ დღეში შეიძლება დამიჭირა. არა, მაო. მინიმალს მითხრა იქ შანსი მიკიდებს. ვეზარელი სალომე მიერ აუდ ნოპს უპასუხე შემოგვიდა ხო კაი რა რაღაც სიურპრიზ მიკეთებს და ეხა რომ უპასუხო ვეღარ მოუშორებ მე საერთოდ ხო ვისიც კიდე რა დეგენერატია რითვებოდა რომ კიდია ეთყვა თვითონები რაღაცა მე ახალი ესეთი სახით ეჭვი საქმე, ბიჭო. ნუ საქმე მაქვს. და ამა გავლენ რა საქმე. სამომავლო. მე და არა, მარტო წავა, ბიჭო. ტაქსი დადე მაშინ გავაზავებს. კი. რა. ანგარს მე ვიღო მაგას ბიჭო. ნინი მოდი. ვა დედა. დამცხარი გამოაცხვე? ხო. აა, უბრალოდ არა. ალექსანდრე მოდარეკა და მითხრა თანახმამა რომ ისე გამიხარდა. ისე გამიხარდა, ვიფიქრე, ნინის საყვარელ მედოქს გამოვაცხობ მეთქი, მაგრამ მე რეცეპტი ვეღარ ვიპოვე. ხო და გავიქეცი მაღაზიაში და აი ეს დამცხარი ვიღინე. ეს უნდა აღნიშნოთ. დედა. რა იყო? აი რა იყო, რა სახით მიყურე? ჩემო საყვარელო, მესმის რომ ნერვიულობ. ალბათ მეც ასე ვიქნებოდი შენ ადგილზე, მაგრამ იცი როგორი უშუალო კაცია. ისეთი საყვარელია. ამბობენ ცოტა მკაცრიაო. მაგრამ მე უფრო მომთხონს ვიტყოდი. გენდიკო, როგორ გაგვიმართლა? ну деда марц კი ვიცი როგორ გითხრა რა უნდა მითხრა ნინი
გენაცვალე, რა უნდა მითხრა დედიკო, მადლობა. არა გრცხვენია. რა მინდა შენი მადლობა. ჩემთვის შენი წარმატება ხო ყველაზე მთავარია. გენაცვალოს დედა. ხედი, რა კარგია. ოღონდ სახში. ო, ჩემი გოგოები, ორივე სახში ხარ, რა კარგია. ნახდებ, ხა? ჰა? რა არ ვიცი. ა, თუმცა როგორ არ ვიცი, ჭანუყვადის ამბავია რა. ხო, იცი რა ბედნიერი ვარ. გელოსა, შილი. მადლობა. მეცა მაქვს კარგი ამბავი. კარგი. გიორგი ასათიანი გახსოვს? ჩემი ასპირანტი. აქ მომდიოდა ხოლმე. დაანმონდობებული ბიჭია მეთქი. ოი მე ძალიან მორიდებული, ძალიან ზრდილობიანი, ჩაის დალევაც კი ერიდებოდა. ხო დღეს ჩემთან იყო მოსული ეგ ძალიან მორიდებული და ძალიან ზრდილობიანი ბიჭი. მერე? კარგ საქმეზე. მოკლედ, ამჩას გიორგის ყაზახეთში ქონია რაღაც ძალიან დიდი ბიზნესი. აჰა. ხო იქ რას აკეთებს არ ვიცი. არ ჩავკითხებიორ, მაგრამ ჩვენთან რომ ჰესაშენებს. და თელი მშენებლობა თავისი პროექტირებით რომ მეჩამაბა რა. ოი, რა კარგი. კარგად ვიცი. რა კარგი. მოი, მოიცადე, ჰესი უნდა აშენოს იმ პატარა ბიჭმა. რა მოგივიდა? 18 წლის წინ იყო ეს პატარა ბიჭი. ახლა 42 წლის კაცი. როგორ გარბის დრო? აბა, 15 წელი ყაზახეთში ვიცხოვრეო. აჰა. ორი თვის წინ ჩამოვედი საქართველოსიო. როგორც კი ბიზნეს გეგმა დავწერე, ეგრევე დაგირე კიდევ უარი არ მითხრა. მეცხადა თანხმდი. კი, დავთანხმდი უბრალოდ. ლექციების განრიგი მაქვს, გადასახედი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, პრობლემა არ იქნება შეთავსება. გიორგი მოს, შენ თვითონ განსაზღვრე სამუშაო საათებიო. მეტი რა ქნას? რა კარგი. მეტი ძას მოტივი. ვა, ესე იგი ენერგომაგნატი ხდები? ოღონდ ღმერთო. ენერგომაგნატი. ეს უნდა აღვნიშნოთ. სამურასახში შევიდეთ, მარტო ვარ. არა, ყავის დასალევად და ამაში დასაწყობად არ მოსულა ხან. მოგლეთ ბევრი რა არ ვილაპარაკოთ. შენ თუ 2 წლის განმავლობაში ვერ მიხვდი რა გინდა. საერთოდ გინდა თუ არა ჩემთან ყოფნა? არაფრის გაგრძელებას აზრი არ აქვს. ნიკო, გთხოვ, რა ნულაპარაკობ ეგრე და თუნდაც ვამიხარ, საერთოდ მერე ვილაპარაკოთ, აგიხსნი ყველაფერს. გთხოვ. მაგას უკვე აზრი არ აქვს. Hello darkness my friend. I've come to talk with you again. Because a vision softly creeping left its seeds while I was sleeping, and the vision that was planted in my brain still remains within the sound of silence. In restless dreams I walked alone, narrow streets of cobblestone, neath the halo of a street lamp, to my collar to the cold and damp, when my eyes were stared by the flash of a neon light. Split the night and touch the sound. ეს ბავშვი აქედან მოაშორეთ, თორემ ისეთ რამეს ვიზამ. თელავშიც ვერ გამოყოფენ თავს დედა ბუდიანა. აი, ხა უთხარით ერთმანეთ რამე. მე რომელიმე მიტირეთ, ჩაეხუტათ ერთმანეთს. ძალიან კარგად ვიცი, ვინ იქნება ამ სკოლისთვის შესანიშნავი დირექტორი. ხვალ გამომივლით ოფისში მოვიდე. რავი, შენ თუ საქმე არ გაქვს, რაღაცა უნდა მოხვიდე, გამოგივი. კაი, მაშინ